გამარჯობა. ეთერშია სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი, რომელიც ეთერში ყოველ სამუშაო დღეს გადის. მე ეკა მაღალდაძე ვარ და ამერიკასა და მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებზე დღეს ვაშინგტონიდან გიამბობთ. შეერთებულ შტატებში COVID-19-ით ინფიცირების მძიმე შემთხვევების რაოდენობა მცირდება, თუმცა მსხვერპლი კვლავ დიდია. მძიმე შემთხვევების რიცხვის კლება ჯანდაცვის სპეციალისტების აზრით იმაზე მიუთითებს, რომ სადღესასწაულო სეზონზე მოგზაურობებისა და თავყრილობების გამო დაავადების გავრცელების ტალღა მთავრდება. ამასთან ქვეყანაში COVID-19-ის ვაქცინის უკვე 26 მილიონამდე დოზაა გამოყენებული. ექსპერტები იმედოვნებენ, რომ ინფექციის გავრცელებას ესეც თანდათანობით შეაჩერებს. ამ კვირაში ამერიკაში COVID-19-ით გარდაცვლილთა ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რიცხვი დაფიქსირდა 4300 ადამიანი. ეს პანდემიის დაწყების შემდეგ ამერიკაში მესამე ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. შეერთებული შტატები ახალი კორონავირუსის შედეგად ერთ-ერთი ყველაზე მეტად დაზარალებული ქვეყანაა. დღემდე გამოვლენილია ინფიცირების 25 მილიონზე მეტი შემთხვევა, 425 000-ზე მეტი ადამიანი კი გარდაიცვალა. მძიმე შემთხვევების კლების ფონზე ზოგიერთი შტატი აქამდე დაწესებულ შეზღუდვებს ამსუბუქებს. კალიფორნიაში ამ კვირაში ამოიწურა სახლში დარჩენის მოთხოვნის ვადა, რომელიც თითქმის მთელ შტატს ეხებოდა. შტატში ნელ-ნელა იხსნება სილამაზის სალონები, მაღაზიები, რესტორნები, რომლებსაც კლიენტების გამასპინძლება ღია ცისქვეშ შეუძლიათ. შეზღუდვები ჯერ ისევ მოქმედებს დახურულ სივრცეებში თავშეყრაზე. 2021 წლის იანვარი, ერთი წელი მას შემდეგ, რაც ჩინეთის ვუჰანის პროვინციიდან ამერიკაში დაბრუნებულ მოქალაქეს ახალი კორონავირუსი დაუდასტურდა. 12 თვის შემდეგ ამერიკაში 25 მილიონ ნახევარზე მეტი დადასტურებული შემთხვევა. მსოფლიოში კი 110 მილიონზე მეტი ადამიანი დაინფიცირდა ვირუსით, რომელმაც გლობალური პანდემია გამოიწვია და მილიონობით ადამიანის სიცოცხლე და უფრო მეტის კეთილდღეობა იმსხვერპლა. რეკორდულად მცირე დროში შემუშავებული სხვადასხვა წარმოების ვაქცინით იანვრის ბოლოსთვის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით ვაქცინის 80 მილიონზე მეტი დოზა უკვე გამოყენებულია. თუმცა ათრის მსურველთა დიდ რაოდენობასთან ერთად ბევრი ვაქცინას სკეპტიკურად უყურებს. მოქალაქეთა მნიშვნელოვანი ნაწილი ვაქცინებთან დაკავშირებული დეზინფორმაციისა და შეთქმულების თეორიების მსხვერპლია. თუკი თავდაპირველად დაბნეულობისა და დეზინფორმაციის სამიზნე ვირუსის წარმოშობის საკითხი იყო, ვაქცინაზე მუშაობის პარალელურად სპეკულაციურმა ისტორიებმა და სოციალური მედიის ფოკუსმაც ვირუსის გადადებისა და მკურნალობის საკითხებზე გადაინაცვლა. ვაქცინების შემუშავება დამტკიცებამდეც კი უკვე ვრცელდებოდა ნარატივები მათი კავშირების შესახებ მიკროჩიპებთან, სამთავრობო კონტროლთან თუ უნაყოფობასთან. სპეციალისტები, რომლებიც ვაქცინისადმი ნდობასა და ათრისადმი მზაობას იკვლევენ, ამბობენ, რომ გამოკითხულთა 65% ინსტინქტურად ამბობს, რომ ამჟამად ხელმისაწვდომობის შემთხვევაში ვაქცინას გაიკეთებდა. ეს ეპიდემიოლოგების აზრით საკმარისად კარგი მაჩვენებელია იმისთვის, რომ პანდემია კონტროლქვეშ მოექცეს. მოსახლეობის დაახლოებით 2/3 ვაქცინის ახლავე გაკეთებაზე ინსტინქტურად ამბობს კი. 1/3 ამბობს, რომ არ გაიკეთებდა აცრას. მაგიური ციფრი კი 65%-ია. ეპიდემიოლოგების გათვლებით სწორედ მინიმუმ 65% უნდა აიცრას იმისთვის, რომ ვაქცინა მიზანს მიაღწიოს და რაც აუცილებელია, რომ გარკვეულწილად ნორმალურ ყოფას დაუბრუნდეთ. უნდა ვაღიაროთ, რომ რუსეთი ყოველთვისაც ცდება ამერიკის მთავრობისადმი უნდობლობა გაავრცელოს და ამისთვის ის ვაქცინებს გამოიყენებს. ჩინეთმა უკვე დაიწყო ძლიერი საჯარო და კარგად გაშუქებული კამპანია იმისა, თუ როგორ აგზავნიან პროფესიონალებისა და სპეციალისტებს საზღვარგარეთ და მათი კონტრნარატივით სწორედ ისაა, რომ გამოსავალს ისინი გვთავაზობენ. გამოკითხვები კი აფრიკაში, ახლო აღმოსავლეთში თუ სხვა რეგიონებში აჩვენებს, რომ ხალხი ახლა ჩინეთისადმი უფრო დადებითადაა განწყობილი და ფიქრობენ, რომ ჩინეთი უფრო შემოგთავაზებს გამოსავალს, ხსნას, ვიდრე სხვა ქვეყნებიო. ათრებისადმი ნდობა მათი დამტკიცებისა და დისტრიბუციის პერიოდში წინათვეებთან შედარებით გაიზარდა, თუმცა პიუს კვლევების ცენტრის მონაცემებითაც გამოკითხულ ამერიკელთა 40%-მდე ამბობს, რომ ნამდვილად ან დიდი ალბათობით არ გაიკეთებს ვაქცინას, თუმცა მათი ნახევარი უშვებს, რომ ვაქცინებზე მეტი ინფორმაციის და დროის გასვლის შემდეგ შესაძლოა აზრი შეიცვალოს. თუკი ადამიანებს ვერ დავარწმუნებთ გაიკეთონ ვაქცინა, ჩვენ უსაფრთხოებასთან დაკავშირებული პრობლემა გვექნება. თუკი ჩვენ ვერ შევძლებთ ამ რამდენიმე თანადროული კრიზისებისგან თავის დაღწევას, მაშინ მოგვიწევს ამ გაურკვევლობაში ცხოვრება და იმ ფასის გადახდა, რაც ამას უკავშირდება.
სოფლიოს უდიდეს ნაწილში ჯერ კიდევ მხოლოდ რისკ ჯგუფებში შემავალ მოქალაქეებს ცრიან. ზოგან ვაქცინაცია ჯერ საერთოდ არ დაწყებულა. თუმცა ჯანდაცვის სპეციალისტების აზრით დეზინფორმაციასთან და შეთქმულების თეორიებთან ბრძოლა კრიტიკულად მნიშვნელოვანი სწორედ ახლაა, სანამ მოსახლეობის ფართო ჯგუფების აცრა დაიწყება. ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. თქვენთვის ვაშინგტონიდან ეკა მაღალდაძე მუშაობდა. ჩვენი ამ და სხვა გადაცემების ნახვა ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ვებგვერდზე amerikishma.com. სიახლეებისთვის თვალისადევნებლად კი შემოგვიერთდით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის გვერდებზე. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. დროებით.